Chris hatte Gahti Nachbar Nahla Shah Mianete Ek Are Mane Dea Me Ak mehr Jahr no ge am ash anha მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? რატომ გუყვები ამ ყველაფერს თამა, რომ გაგვაგებინეო? ეხლა მე მინდა მოგიყვეთ ერთი ამბავი მეგობრებო. სულ რამდენიმე ლაივის წინ ჩავწერე ესეთი განხილვა თეთრისა და შავის, წითელისა და შავის, უფრო სწორედ შესახებ, ხო? წითელი, შავი, თუ გახსოვთ დაფარული ვეფხისტყაოსნიდან ლევან რამიშვილის მიერ დაწერილ დაფარული ვეფხისტყაოსნიდან ამოკრეფილ იმ თეთრ წითელსა და შავზე, რაზეც იყო საუბარი, ხო? გუშინ ვისაუბრეთ ჩვენ არიმანის შესახებ. არიმანი ვინ არის და რას წარმოადგენს ამ დედამიწაზე და ისიც ვისაუბრეთ, რომ თეთრი და შავი მეგობრებო შეიქმნენ სულ თავიდან. ხო? თეთრი და შავი შეიქმნენ სულ თავიდან. ესე იგი ჯერ უნდა 300 უფრო სწორედ 3000 წელი ემეფა თეთრს, მერე უნდა ემეფა შავს, მერე უნდა ემეფა ორივეს და მერე ორივე ერთად უნდა ჩაძირულიყო, ხო? ასეთი რაღაც ამოვიკითხეთ ჩვენ გუშინ სპარსული მითოლოგიიდან და ეს ამბავის სპარსული ქართულად ნათარგმანები არის ასევე ვეფხისტყაოსანი მეგობრებო. ხო და აი ამის შესახებ ვისაუბროთ დღეს. კარგით? გამარჯობა იოანე. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ დაიგრუზა მაგრად ნარიმანის მრევლი რა. აი პირდაპირ მნიშვნელობით გეტყვით, რომ ადამიანი როდესაც მხოლოდ ერთ ჭრილში განიხილავს რაღაცა საკითხს და ერთი ჭრილიდან უყურებს, ხო, პერსპექტივა ერთი. პერსპექტივა არსებობს უამრავი. ერთი პერსპექტივიდან განხილული საკითხი აუცილებლად დაგგრუზავს. სხვა გზა არა გაქვს. და რამდენიმე პერსპექტივიდან განხილული საკითხი გაგანათლებს. აი ახლა თქვენ აქ ხედავთ მზეს, მთვარებს და ვარსკვლავებს და ასე შემდეგ, ხო? მზის სხივებით განათებულ აქეთ მარჯვენა მხარეს და შავი მთვარით განათებულ შავ მხარეს, ხო? ასე ღამე, დღე და ღამე. ვერ იქნებიან ერთად ღამე და დღე, ხო? მთვარი და მზე ასევე. იქნებიან ერთად, იმიტომ რომ ისინი ერთად არიან შექმნილი. და როდესაც ჩვენ განვიხილავთ ასეთ საკითხებს, მაგალითად, როგორიც არის, შენ უკეთესი ხარ, ვიდრე შავი, შავი უკეთესია, ვიდრე თეთრი. თუ ასე დავაწყობთ ჩვენ კაცობრიობას, შავები და თეთრები, კარგები და ცუდები, ესეთები და ისეთები, მაშინ ასე დავაწყობთ და აი გამოიკვეთება ერთი საზღვარი, ხო? საზღვარი. ზღვარი და თუ ჩვენ საზღვარზე დავდგებით, მაშინ ჩვენ მოგვიწევს იმის გადაწყვეტა, რომ ფეხი რომ სად გვიდგას, შავში თუ თეთრში, სად ვდგავართ თეთრებთან თუ შავებთან. მაგრამ მეორე საკითხი არის ის, რომ მოდი განვიხილოთ ეს საკითხი სხვაგვარად. რას ნიშნავს შავი, რას ნიშნავს თეთრი, რას ნიშნავს ბინალური, რას ნიშნავს კარგი, ცუდი. აი ახლა იქაც გუშინ ამოკითხული ამ სპარსული მითოლოგიიდან ვხედავთ, რომ ღმერთმა შექმნა ორივე ერთად. გაიხსენეთ ისიც, რომ აი ვთქვათ მე ვინ ვარ, სად შევიქმენი, როდის შევიქმენი და ადამიანები ახლა რა თქმა უნდა დიდი საშოდა რომ გამოდიან, ფიქრობენ რომ აი ეს არის დაბადება. დაბადება გაცილებით ადრე ხდება მეგობრებო, დედის საშოდან გამოძრომა ეს არის მხოლოდ ავატარში შემოსვლა, მაგრამ დაბადება ხდება აი სულ თავში, სადაც
პირველ ყოფილმა სინათლემ, აი ურყნელმა ურყნელმა და თვითკმარმა სინათლემ დაბადა სიბნელე და დაბადა თეთრი შავი, დაბადა ბოროტი კეთილი, ხო? ნუ ეხლა ხო არ მოვთხოვთ ამ ურყნელ სინათლეს, რომ რატო გააკეთა ეგ, რომ გააკეთა და ესე მოხდა. დაბადება იქ იწყება. დაბადების შედეგად, როდესაც აი რატომ არის რომ შავ ძალას თავის თავში ეჭვი ეპარება, იცით მეგობრებო? შავ ძალას, როდესაც თავის თავში ეჭვი შეეპარა, მაშინ დაიწყო თეთრთან ბრძოლა. მოდი, აი ეხლა ამას ცოტა დაბლად ჩამოვწერო, ეს არ შეგვიშალოს ხელი რა. არ გვინდა საერთოდ ეგ. შავ ძალამ, როდესაც თავის დესტრუქცია დაიწყო. თავის დესტრუქცია იმას ნიშნავს, მეგობრებო, რომ მან თვით დაჯერებულობა დაკარგა, ანუ რაღაცას შეადარა, ან ვიღაცას შეადარა თავი, მაშინ დაიწყო მისი დესტრუქცია. ხო? დესტრუქცია რა არის? თავის განადგურება. რატო დაიწყო მისი თავის განადგურება? იმიტომ რომ ვიღაცას შეებრძოლა და რაღაცას შეებრძოლა. ხო? მე არ გეუბნებით, აი სინათლე არასდროს არ იტყვის, რომ შავი ძალა ბოროტია და ცუდია და იმას უნდა ვებრძოლო, არასდროს არ იტყვის მაგას. იმიტომ რომ სინათლე მიცის, ის შეიქმნა და სინათლე მისიც იცის, რომ შეიქმნა, ასევე მასთან ერთად შეიქმნა ის ბნელიც, ხო? და თუ დააკვირდით გუშინდელ სპარსულ მითოლოგიაში შავი იწყებს ბრძოლას, ანუ არიმანი იწყებს ბრძოლას. ეხლა ვიღაცამ მკითხა, რომ შენო ის ვერ გაგიგიაო არიმანი და ნარიმანი რო ერთი და იგივე არ არისო. სიტყვის მიხედვით, ხო? აბსოლუტურად ერთი და იგივე ენერგიაში ტრიალებს, მხოლოდ არიმანში არის არ წინ დგას და ნარიმანში ნარ დგას წინ. ანუ არიმანში ანი დგას წინ და ნარიმანში ნარი დგას წინ. ანუ აქედან მარჯვნიდან მარცხნივ იკითხება. როდესაც ჩვენ სიტყვა ნარიმანს განვიხილავ, მარჯვნიდან მარცხნივ არის და კი არ იკითხება, თვითონ ნარი მოდის, მერე ანი მოდის. ანუ ჯერ მოდის მარჯვენა, მერე მოდის მარცხენა. ხარე, ხო? მაგრამ არიმანში მოდის ჯერ ანი და მერე ნარი, ანუ მარცხნიდან მარჯვნივ. პირდაპირ მნიშვნელობით ეს არის ანაგრამულად რომ წავიკითხოთ არიმანი, დავწეროთ არიმანი ანაგრამულად წავიკითხოთ, მე დავწერო აქ კომენტარში ჩაგიგდოთ. შეიძლება საჭიროა, არ ვიცი ხა რატომ მომინდა ამ კომენტარში ჩაგდება, მაგრამ საჭიროა ეთქობა რა. უბრალოდ აქ არ მაწერინებს კომენტარს და ვერ ხვდები რატო. What's wrong, boy? ხო, წავიკითხეთ, ესე იგი არიმანი, დავწეროთ არიმანი და ანაგრამულად იქნება ნამირა. ნარიმანი კიდე იქნება ინამირანი, ხო, ამირანი, კაი. და ამირანის მასში არის მოთავსებული, ხო, ასია, ანუ ასია რა, რა თუნდა მაგაზე, ერთი და იგივე ასობგერებია, ერთი და იგივე სიხშირე, უბრალოდ ჰემურგია არის აქ სხვადასხვა საკითხში და ჰემურგიულად ის ლაგდება სხვანაირად, მას სხვადასხვანაირი თვისებები ენიჭება იმის მიხედვით, რომ ჯერ თავიდან როგორია, მერე როგორი ხდება. ანუ მისი მონაცემი ერთი და იგივეა. ჩვენ იმაზეც განვიხილეთ, რა იყო ის რა არის, ვინ შეიქმნა და სიტყვა იყო ის, ხო? ისიც განვიხილეთ, სიტყვაც განვიხილეთ, რომ ის არის და ის არის კიდე ინას არის და ასე შემდეგ. ნუ ჩვენი გვარები და სახელები ერთმანეთს უკავშირდება, რატომღაც კი არა და ესე არის დაწყობილი, ყველაფერი სულიწმინდის მიერ დაგეგმილი გეგმა არის ამ სამყაროში და ამიტომ ჩვენ ვერ წავართმევთ სულიწმინდას ვერაფერს. ისიც და არიმანიც არიან კავშირში. ანუ პირდაპირ მნიშვნელობით მე და ნარიმანი კავშირში ვართ. არიმანი, ნარიმანი, ერთია შავი, ერთია თეთრი. ეს არ არის ის რომ ერთია კარგი, ერთია ცუდი.
ამას ჩვენ დავარქვით ესე, ცუდი და კარგი არ არსებობდა, სანამ ადამიანმა არ გადაწყვიტა, რომ ეს კარგია და ეს ცუდი. ერთადერთი რაც გითხარით მე რომ ამას მე კი არ გითხარით სპარსულმა მითოლოგიამ გითხრა რომ არიმანს თავის თავში ეჭვები გაუჩნდა. დაუწყო თეთრს ჭხუბი და ბრძოლა და საბოლოო ჯამში თავის გაანადგურა და ისე გაანადგურა თავის თავი რომ თავისი გენიები ხო მთლიანად გაწმინდა. თვითონვე გაწმინდა, ანუ ის კი არ მოხდა რომ აი რაღაცა სასწაული დაეშვა, იქიდან ეს მოხდა, ღმერთმა ხელი ჩაყოდა, იქ აფათურა. არა, ღმერთმა შეიქმნა. ამ ქმნილებებმა რა გააკეთეს მე და როგორ გააკეთეს, აგერ ის 12,000 წლიანი ციკლი არის ასახული, ხო? 12,000 წლიანი ციკლში 3,000 წელი ეს მოხდა, 3,000 წელი ეს, 3,000 წელი ეს და 3,000 წელი ეს. ვთქვათ. ხო და აი ბოლოში რაც ხდება ის რომ თვითონ ეს არიმანი თავისი გენიებს ასუფთავებს თავისივე ცეცხლით, რომელიც მოპარა ღმერთს ამირანმა, ხო? ჯერ პირველ რიგში იმაზე ვიმშელოთ, თუ გინდათ, პირველ რიგში თუ მეორე რიგში, მეხუთე რიგში მნიშვნელობა არ აქვს. პირდაპირ მნიშვნელობით ვიმშელოთ, რომ არიმანი თუ ნარიმანია და ნარიმანი თუ არიმანია, ნარიმანიც, ხო? სიტყვის მიხედვით. მაშინ ამირანმა ღმერთებს ცეცხლი რატომ მოპარა? ვისთვის მოპარა, ან რისთვის მოპარა? ან რა პონტია ქურდობა, ხო? პირდაპირ მნიშვნელობით ხვდებით, რომ აქ რაღაცის ნაკლულოვანება აქვს აი ამ სიშავეს, სიბნელეს, რაღაცა მოცემულობას და ის იღებს ვიღაცისგან აი ამ სინათლეს, ცეცხლს, რომელიც თავიდან არ წვავდა. და შემდეგ დაიწვა აი ამ ცეცხლმა დაწვა, ხო? იმიტომ რომ ჩამოაგდებს კომეტას, გაანადგურებს დედამიწას, დაწვავს ყველაფერს და საბოლოო ჯამში აი ეს თავის გენიებიც მე ამ ცეცხლს შეუერთდებიან, რომელიც იყოს თავიდან და მოკლედ ერთი ამბავია. ადამიანი, რომელსაც თავის თავში ეჭვი ეპარება, მაგრად დაიგრუზება ჩემზე, აი მაგალითად ნარიმანის მრევლი. მაგრად დაიგრუზება ჩემზე, როგორ ვამბობ მე ამას, ხო? აი სინათლის საკითხი კი სხვანაირად არის. სინათლე არასდროს არ დასვავს კითხვას, როგორ აკეთებ შენ ამას. არასდროს თუ დააკვირდებით, იქ სინათლე არ ებრძვის არიმანს, არიმანი ებრძვის სინათლეს და სუმთლიანად უნდა რომ გაანადგუროს და თვითონ იყოს ამასოფლის მეფე. და სინამდვილეში ამასოფლის მეფე რა არის? სიტყვა. ვინ იკრძალავს სიტყვას? ვის არ სურს რომ სიტყვა გამოთქვას? ვინც ჭიდილში არის სინათლესთან, ხო? რატო? იმიტომ რომ თავის თავში ეჭვი ეპარება. პროტესტს აცხადებს. აი მე ესე არ გავაკეთებ. იცით თქვენ ალბათ ხო ჯიუტი ბავშვები რო არიან და არა, არ გავაკეთებ, არა, ეუბნები მიდი შვილო გააკეთეთ. არა. საბოლოო ჯამში გაიბუტებიან ხოლმე, გაბუტვა საერთოდ არის აი ესეთი აი დაგსაჯე, მე აღარ გეტყვი, აღარ სიტყვას აღარ გეტყვი გესმის, სინამდვილეში აღარ მეტყვი, წადი იარე შენ რამდენიც გინდა იქ იყავი, იჯექი შენთვის მარტო თუ გინდა. არა სინათლეს ეს არ აღელვებს, შენ იტყვი სიტყვას, არ იტყვი სიტყვას, გაიბუტები. ხო და არ ვიცი, თუ სინათლის ადამიანები არიან სადმე და ვინმე, მაშინ ისინი მიხვდებიან თავის თავში როგორ იცით? რომ მათ არ გაუჩნდებათ არანაირი აგრესია, თუნდაც იმ სიბნელის მიმართ რა. მაგრამ სიბნელეს გაუჩნდება აგრესია, იქ დაიწყებს წყევლას, იქ დაიწყებს დამუქარას, იქ დაიწყებს იმას, რაღაცებს, გამოვლინებებს, ხუშტურებს და ასე შემდეგ. რატო გიყვებით ამას? იმიტომ რომ მისმენთ. რომ არ მისმენდეთ, მე არ მოგიყვებოდით ამას. ძალიან მარტივია ყველაფერი. ვიღაცებმა დაიწყეს ახლა კიდე. შენ ესეთო, შენ ისეთო, მაგრამ აი რა არის იცით? ადამიანი ვერ ეგუება იმას, რომ რაც ხდება, ყველაფერი ისე ხდება, როგორც უნდა ხდებოდეს. მეც ვიყავი მაგ პერიოდში, რომ აი ვერ ვეგუებოდი, მაგალითად ვერ ვეგუებოდი იმას, რომ უსამართლობა ხდება. ხდება და დედაც
წონებია. ხო და ასე რომ რა ვიცი თუ ხდება ესე იგი უნდა ხდებოდეს. ჩვენი რა გადასაწყვეტია რომ აი არ ხდებოდეს? არ ხდებოდეს. მე აი ვფიქრობ რომ არ ხდებოდეს. რა უშველე ამით რამეს? საქართველოს გადარჩება მეკითხებიან. შენ თუ ესე იჯექი მარტო კითხვა დასვი გადარჩება? რა ვიცი გადარჩება? ნახავთ მაგასაც თუ გადარჩება, მაგრამ თუ რამე იმოქმედე, შეიძლება გადარჩეს. თქვენ რას ფიქრობთ? აი წყალში რო არის ჩავარდნილი კაცი და რო ელოდება ღმერთს გადარჩენენ ესე გადამარჩენსო და ერთი ნავი რომ მოვა გადასარჩენა და არ აყვება ამას არც მეორე არც მესამე დახმარებას მიიღებს, თქვენი აზრით ეს კაცი გადარჩება? თქვენ რას ფიქრობთ, გადარჩება ეს კაცი? ჩემი აზრით ეს კაცი გადარჩება. როგორ გადარჩება, იცით? თუ ხელები აქვს, გაანქრევს ხელებს, გავა ნაპირზე და გადარჩება. თუ არა და ესე იდგება და ღმერთის ამარა, ესე რომ ღმერთი გამოუგზავნოს დახმარებას, გამოუგზავნოს, მაგრამ არ მიიღებს და ჩაიძირება. თუ ადამიანს აქვს თავის იმედი, გადარჩება კი. მაგრამ თუ ღმერთის იმედია, არ გადარჩება. ეხლა შემოგიტრიალეთ ყველაფერი, იმიტომ რომ ღმერთის იმედი თუ არ ღმერთის იმედი როცა გააქვს, ეს კარგია, მაგრამ შენი თავი თუ არ ჩართია ამ პროცესში, ხო, რანაირად გადარჩები, აბა მითხარი? აი, აგერ სოფიამ დაწერა. ხელს თუ არ გაანძრევ, არ გადარჩები. რა თქმა უნდა, არ გადარჩები, მხოლოდ ღმერთის იმედით. მხოლოდ ღმერთი ხო გეუბნება რომ გაანძრიე ხელი და თუ შენ მხოლოდ ღმერთის იმედზე ხარ და თან მით უმეტეს ღმერთის გამოგზავნილ დახმარებებს არ იღებ, აბა რა გადაგარჩი შენ სიკვდილიც ვერ გადაგარჩენს. ძალიან საყვარლები ხართ. მოკლედ ადამიანი გაზულუქებულია და ეს იმის ბრალია რომ დედიკო მიაჩვია. პირში ჩაუტენა საჭმელი, ისე რომ თვითონ არასწავლა ჭამა, წინდები ჩაცვა, ისე რომ თვითონ არასწავლა წინდების ჩაცმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დედიკოები უშვებენ შეცდომებს. რაში? იმაში რომ არ სჯერათ რომ თავის შვილებს ეს თვითონაც შეუძლიათ. გესმით და აქედან გამომდინარე ადამიანი როდესაც ამ პროგრამაში ზის, ჯერ ამ პროგრამას თუ არ გაარღვევს, რა თქმა უნდა, ვერ გადარჩება. ის ზის იმ პროგრამაში, რომ ვიღაცა სხვა დედიკო მოვა და გადაარჩენს. ამიტომ მე არ მეკურს, რომ ილია მეორის და ნარიმანის თამარის გამოჩენას ელოდებიან. დედიკოს ელოდებიან, რა ვქნათ. ყველანი ამ სისტემაში ვზივართ, ესეთი ბავშვები ვართ, გავიზარდეთ ამ სისტემაში და ვერ გავიდა ვერც ერთი კაცი ამ სისტემიდან. ყველა დედიკოს ელოდება. მამიკოს არავინ არ ელოდება, რომ იცოდეთ. მამა არის აგე იქ ცაში. არავინ არ ელოდება. მის ძეს ელოდება, ან დედიკოს ელოდება, რომ დედიკო გადაგვარჩენს და თან არ უნდა რომ სულიწმინდა აღიაროს როგორც დედის იპოსტაზი. ქალის იპოსტაზი როგორ შეიძლება ქალის იპოსტაზი იყოს? ქალის იპოსტაზი არ არის სულიწმინდა, ის მამის კუთვნილება, გესმის? სანამ მამა ღმერთი სანამ იახვე ამ სოფლის მწვალებელი ვერ მიხვდება იმას, რომ დედა ღმერთს უნდა სცეს პატივი და უნდა აღიაროს, მანამდე თან დედიკოს ელოდება და თანაც ვერ თვითონ ახერხებს რამეს რა. აზროვნება უჭირს ადამიანებს, ჯერ ისევ ფაფას მიირთმევენ მზა-მზას, ისე ვერ გახვალ ფონს ფაფის მირთმევით. რა თქმა უნდა, ისე ვერ გახვალ ფონს. ური ფონი ლიში ვერ გადახვალ. დედიკოს თუ ელოდება ყველას, ესე იგი დედიკოს თუ ელოდება ყველა, ესე იგი სულიწმინდას ელოდებიან მაინც. კი, სულიწმინდას ელოდებიან მაინც. თამარ მეფეო შენ აქ ხარ და ვერ გხედავ. თქვენი მეფე თამარი. გამიმზადეთ გვირგვინი და ამიგრძელეთ წამწამები, ფრჩხილები. ღმერთო რა საინტერესო არა. ასე რომ ჩემო კარგებო, რატო გელაპარაკებით ამ ყველაფერს? იმიტომ რომ არავინ არ გელაპარაკებათ სხვა ამ ყველაფერზე. და თქვენ თუ იღებთ ამ ყველაფერს, ესე იგი საჭირო იყო რომ ელაპარაკა, გესმით? საყვარლები ხართ, ეხლა მე წავედი.
და კიდევ შეიძლება შემოგიერთდეთ. გუშინ მინდოდა რაღაცაზე საუბარი, მე გადავდე და მე დამავიწყდა რაზე მინდოდა საუბარი და და გათენდა და დამავიწყდა. უნდა ჩავიწერო ხოლმე. ისე მე მაქვს ახლა კითხვა თქვენთან. აი ხა თქვენ მე საუბრეთ მე თუ გინდათ რა. სანამ წავალ. მე რომ თქვა რომ მეფე ვარ თქო რა, რატო გაქვთ პრობლემა ამაზე რომ მეფე არა ვარ? აი თქვათ მე მაქვს ახლა თქვენთან კითხვა. ვამბობ რომ მეფე ვარ მე რა. აი მეფე ვარ. თქვენ ვისაც პრობლემა გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით, შეგიძლიათ ამიხსნათ რატო? რატო არ ვარ მეფე? თქვათ აი რითი არ ვარ მეფე? და მერე ის ამიხსენით რა, სხვა რატოა მეფე, ანუ რითია მეფე. და იმასთან რატო არ გაქვთ პრობლემა, ის თუ მეფე არის, მე რატო არ შეიძლება რომ ვიყო მეფე, ვთქვათ. აი ხა გელოდებით 10 კაცი, 11 კაცი მიყურებთ და ვისაც პრობლემა გაქვთ იმასთან დაკავშირებით, რომ მე მეფე ვარ. ხო? მეფე ვარ, აი მეფე ვარ რა. პირდაპირ მნიშვნელობით გეუბნები, მე ვარ მეფე. თქვენში რა ხდება ამ დროს? რა აგრესია მოდის და რატო მოდის ეს აგრესია? მაინტერესებს ავხსნათ. მაგალითად, პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ მე ვარ პრემიერ-მინისტრი. და არა გაქვთ არანაირი პრეტენზია. კი ბატონო, პრემიერ-მინისტრია. ოკეი. ამბობს ვიღაცა თავის თავზე მე ვარ მასწავლებელი. არ გაქვთ პრეტენზია. ვიღაცა ამბობს თავის თავზე მე ვარ ფსიქოლოგი. არ გაქვთ პრეტენზია. ვიღაცა თავის თავზე ამბობს მე ვარ დედოფალი. ეს ცოტა ისეთი საკითხია ხა დედოფლობა მოინდომა ყველამ. და ვიღაცა თავის თავზე ამბობს მე ვარ მეფე. აქ უარესი საკითხია და ეხლა მაინტერესებს აი რატო რამე მნიშვნელოვანი პოსტი აქვს ამ მეფობას ან დედოფლობას ვიდრე მასწავლებლობას ან ფსიქოლოგობას ან მაგალითად კარისკაცობას ან ჯარისკაცობას. აი მაინტერესებს რა რატო გიჩნდებათ ეს პრეტენზია ხოლმე მაინტერესებს. რამე დიდი უპირატესობა ენიჭება მეფობას? რადგან მეფე გქვია, ესე იგი რაღაცა მნიშვნელოვანი ვინმე ხარ? მაინტერესებს რა თქვენი აზრი მაინტერესებს, მეფე რა არის? რახან გვირგვინი შეიძლება დაგადონ თავზე რაღაცა ოქროს რაღაც დებილური გვირგვინი, თუ დაკვირვები ხართ, რატო უჩნდება ადამიანს, როდესაც ამბობს მე ვარ მეფე? თქვენ არ იცით რატო, მაგრამ მე ვიცი და ერთი მაინტერესებს თუ დაკვირვები ხართ მაგას მე გეტყვით, თქვენ თუ იცით, თუ მიხვდებით მაგას, რატო შინაგანი რატო უძალიანდება აი ამ სიტყვას, შინაგანად რომ ვინმე შეიძლება მეფე იყოს, ამაზე პრეტენზია რატო უჩნდება და აგრესია რატო უჩნდება, ამოიცანით, ეს არის ახლა დავალება თქვენთვის, რა გამოიცანით, რატო უჩნდება ადამიანს აგრესია, როდესაც ვიღაცა თავის თავზე ირქმევს მეფეს. დაუკვირდით, კარგად, სიღრმისეულად, აწონეთ და მერე დამიწერეთ კომენტარებში, ეხლა მე დაგემშვიდობებით, თქვენი მეფე თამარი. არც ხუმრობ, მეგობრებო, ეხლა არ ხუმრობ, არც სალოსობ, არ ხუმრობ, პირდაპირ გეუბნებით, თქვენი მეფე თამარი. აი ახლა დამიწერეთ, რატო გაქვთ აგრესია ჩემს მიმართ. გაკოცეთ.